Все, წავედი, დედი. წადით აბა, გეგა, წადი. დამინდექით იქ დედიკო კართან, დადექი ერთი წამი. წავედით. გავახე. წავედით ქალაქში. ოი! დედიკო იქ დარჩი კიბესთან. დედიკო არ ჩახვიდედე, დარჩი. ეს გამოდი ცუთა ხაილიზე. დედი. გოდე, დადექი დედიკო. გოდე, დაიცა. ელი. შენ მომკიდე ხელი დე. ელი. ელი, ელი. ელი. ამ. დედას. ელი. მე წავედი. აა, მოხეს ჩაიყო. ჩამოუძე ის ბოდე. ბოდე ჩამოუძე. მოდი, შენ მომკიდე ხელი. არა და იყავ მე და გოდე წავალთ. თხინა დედიკო. მოდი გოდე. მამასო. მამა აირჩია ბიჭმა. მე დედიკო. დავა. იაფი. ბერთა ჩემი ბიჭი, დედიკოს უძერე. დედიკოს უძერე. აკეთე თეი. ცუდი ამინდი არ არის. ეგ არის რო ქარია. სიენი ამინდი. ხო. შე. შე. რა და მე შეი კარი შენი. აი ეს. მოკლედ, აი. მანქანა მოდის. მოვედით. ისე. მე ხოლმე უნდა გაზე. სო. ნახოთ აბა იქით. მოდე, წამოდი мама. აი. ჩამთელობა დედი. თხილად გეგა. ნახოთ რა იქითაც. აა. გოდე დედა თხილად ჯერ დედი. დე, ხელი არ განიშა დედი. აი? მოუძახეთ მაგებს. მე რა უქნა? აღონ დაი ეს ფერი, თავსახურით არის. მარა ის ის არ არის მგონი. აი, კოტორტე რატო? მე რომ დაგეთქვა ესა განსა. აი და მადლობა იყა. მოკლედ. წადი აბა დედი. ბოდი შეთ. წამოდი დედი. გოდე. კი დედიკო, კი. დედი, ხელი მომკიდე დე. სუმკაზე მომკიდე ან. გოდე, დედი მოდი ხარ. დედა და ფოსტაში და.
ბიჭო, იქიბები ვარ ჩვენს. აი, ხაჭაპურს უყიდი ამათ, თორე. კი, კი, დედიკო, კი. კი, დე. ის პატარა აგო. კარგი, აი. უყიდე. ჯუჯუნებდა ერთთან ბავში იყო. წადი. ოღონდ ორივეს ერთნაირი. საერთოდ გოდემ არ იცის ეგეთი რაღაცა, მაგრამ გეგამ გეგამ კი იცის. ხაჭაპური თუ იქნება უნდა უყიდა ამან. მუხა! მუხა, გოდე, დაიცადედიკო, ხაჭაპურის გიყიდი, გოდე. გამარჯობა. ხაჭაპური გაქვთ, ხო? კი. ორი მომეცით. მადლობა. მადლობა. გოდე, წამოიღებდი და ზგული. აი. აх, ნახაწაპური. კი, ერთი შენ და ერთი გეკას. სარი წამია. წამოდი. მომეხელი. წამოდი. აკეთდედი. წადი დედიკო, წადი. აი მოიწაი. დაიცეს. კი, კი, ახლა დამეცა მოვიღო. სადი მოყავია? კი, ჩემი. მადლობა. ა. წამი. ეგენ მამიკო, მიდის ფოსტაში. დაღის თევზი. სამი დაგხამ. წამოდი დედი. ნიგი. ვას ვაკი. აი, აი და ჯეკი თაბა. და ჯეკი. და ჯეკი დედი. გეკა. აგერ მეორეც დაჭდე. აი, დაჭიქ, დაჭიქ. მომე ბიბი მე. დაჭიქ დედიკო და გაჭამო ხაჭაპური. დედიკო მიყვახა. ვეც დედა, დედას გულ. ეგენ მოდის მამა. ნაკეთ. ეს სტამბური ხაჭაპური რა გულცა. მე გაჭმევდე. მე როგორ წამო? მე გაჭმევე ხა და ეცე? ნაკვე ჭამეს ჩემმა ბიჭებმა.
გოგოშკუნა მაც მარა ეხა გოგოს ვერ გამოაჩენ მე მყავს აი უკანახედი 4-ვე რა დედა მანქანა გაზდა დედი ჯამთელობა დე გეგა ფეხები აწიე დედი მუხლები აწიე ნახე გოდერძიც ადგა მიდი ადექი შენს მე როგორ ვიცი უთხარი დედიკო გეგას ადგეს დე ესე ყოჩა დედას გული აი ესე დაჯექით და ეგრე აი გიძრენა მეზებია არა არ ირბინოდე შეხო კაი ბიჭი შედი დედა აბა თქვენ არ ჭამდედიკო ამ თევს თორე არ უწამ კი მინდოდა თევს იმერე თქვენ არ ჭამ კი როგორ არა ჭამდენი გქონდა და ჭამე კი როგორ არა კი კი რატო? არა. ხილადე. აუ, ისინი სად არის მუხა? აკეთ. წამედი დედა. აი. ადა დუნამ დაიძინა. გოდე წამო დედას გული. ნახეთ აბა. წამო დედია. ადასთვისაც მივიხედე ერთი. იმიტომ რომ ის დოდი დაუპატარა და ძალიან ხალი მადლობა არა ხილად ა წავალ ერთი წამი უცე აქ დამელოდი თუ გინდა წამოდი так, арги рагаце обебия. გამარჯობა. ბოდები, как ваш адрес? а, 7 თვის, 8 თვის. გოგო.
სხვა არაფერისი ომეტი არც მაქვს. მომეხეთ. მოდი დედას გულ. შემოდი და გაგიჯოდე. ჰე? აქ იყავით და უცებ გამოვალდე აქ შევე. мама сани قوی дедико გამარჯობა ის მოიტანე მე რა მინდა და არფერა мами რა მინდა და შემიტანე წამოვედი ესე იგი ხა საწავდნენ ეგენი მეცა უწეს მოკლედ მეგობრებო ვერ მივაგენი ჩემებს იქ დამტოვეს რო შეხვალ მე არ გამოხვალო მოვახციეთ მუხლანი მეჩხუბება და მონგასმენინად ერთი რას მეძახის მეწვრილმანე ხარო შენო მგონი ესე ითარგმნება ეს არ მქონდა გარეთ რაღაცა კი იყო ეს იყიდე ეს პარკები მინდა ჭირდება ნაგვისი ვინახავ ესე ვიყიდე იქით ოთახში. ხო იცით ეს რომ მქონდა და ხევდნენ ეს ბავშვები, გადავხსენი აქე წამოვიღე. აი ესე ვიყიდე. ცოტა იათიანია. 6 ლარიანია. ძალიან თხელი არ არის, არა უშავს ეს ახლა. ლელა, მადლობა შენ, ლელას ბინდავდეთ, ლობამ ყველაფერს რო იწოდეთ. ეს ადას. სუსტად ეგეთი მაქვს, მაგრამ დაუპატარავდა ეხა ეს დიდი ზომა უკიდე ცოტა. და ბოდი უკიდე. ეგ მეტრით ეხა ჩემ გემოვნებაზე რა არისო, მაგრამ უცებ-უცებ ესენი არ მიჩერდებოდნენ ასად და რაც იყო იმას ეგ ჯობდა რა მეორე. აი ეგ 10 ლარი. ეს ხუთი, ეს 10. ეს ადას. ადას მე ვასია მომე. მე ხო იცით ესენი მიყვარს და რა. ესენი 33 ლარად. ორი ვიყიდე. ასე. მაგ, რამდენი მაგ? 2, 4 მაგ. და ეს 6. 6 მექნება ეს. მე რა ცოტა დიდებიც უნდა ვიყიდო, რომ მექნება ფული. ეს იცით. თებშებს რო გარეცხებ თებშებს რო დაალაგებ და ეს ორი ვარად. უყურე დამცინის იქიდან. ტუტუ. ეს კიდე ერთიც გამოვიყოლე. რაღაცა აქვს. ერთი გამოვიყოლე კიდე. გასაღიდან მიგაქო მოხლანი მეუბნება ესენი რამდენი გაქვს, მაგრამ ეგ სჭირდება ადამიანს ოჯახში, აბა. რა ქნა. სჭირდება. თავარი რა ვიყიდე. აგია. ესე იგი
დაი თავად გაჩვენეთ ერთ გაზი ხო გითხარით საცოდაო გამარჯვება გაზი ვიყი სამიანი არის ეხა ხარისხიც როგორი იქნება იმიტომ რომ ეგ ვიყიდე 75 ლარად მოხლანემ კიდე ის ორიანი მოიტანა 65 ლარად ანა მომატყუე ალბათ მაშინ შეტუტუცო მოხიდა იმიტომ რომ ის სათამთამ 45 ად ვიყიდეო მე ორიანი და შენ სად ნახე 65 ად თუმცა ღირდა კი ალბათ ხარისხების მიხედვით არის რა ვიცი აი ეს. მერამ ძიმე. ვერ იყო რომ მომხდარ ეგეთი ძიმე. ნაი, ეს ფერი. აი ეს. ეს არ მოყვებოდა იმას. ამას მოყვება ეგ. დასახური. მოხიტო გამიკეთეს ახლავე იმას გადავაგებ უცე. ჯა? ეს ამის ეს კიდე არის ეს უკეთესი ყოფილა ისე ნახეთ ესე გონი ესე უნდა ეს მეხარია ეს მადლობა ლელაში დიდი უღმეს აი მოკლედ გოლი მეტი არაფერი არ მიყიდია ხო ამა თუ ყიდე ის პატარა ბიძა მაჩინე დედა რა თითო და ხაჭაპურები ვაჭამე ძო მერე იქი დაგინდა მერე მოკლედ ეხა დაგემშვიდობებით და აბა ჩაუ Nee.